სკანდალური მასალებით სავსე ჩიპში პოლიციის მხრიდან მოსახლეობის კონტროლის ფაქტებია ასახული. მეხსიერების ბარათი, რომელიც კოალიციამ არჩევანის თავისუფლებისთვის მოიპოვა, ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომელ შმაგი ურატაძეს ეკუთვნოდა. ბარათის გაშიფვრის შემდეგ ირკვევა, რომ ურატაძე ლანჩხუთის რაიონის სოფელ აცანაში უთვალთვალებს მოსახლეობას, სწავლობს მათ პოლიტიკურ შეხედულებებს და აკონტროლებს სოფელში სატელიტური ანტენების შეტანას. უბნის ინსპექტორი ურატაძე თვითმმართველობის ფუნქციებსაც ითავსებს, დადის სოფელში და ეხმარება გაჭირვებულ ადამიანებს. სკანდალურ ჩიპში პოლიციის კიდევ ერთი თანამშრომლის-გვარად ბენდელიანის მიერ მოპოვებული ინფორმაციაცა. აღმოჩნდა, რომ ბენდელიანი სოფელ ჯურუყვეთს აკონტროლებს. მას შეგროვებული აქვს ოპოზიციურად განწყობილი ოჯახების, სოფლის ეგრეთ წოდებული ავტორიტეტების, ივანიშვილის კომპანიაში დასაქმებული ადამიანებისა და იმ ბიზნესმენებისა, რომლებიც მის სოფელთან არიან დაკავშირებულნი. პოლიტიზირებული პოლიცია, რომელიც უხეშად ერევა საარჩევნო პროცესში. ასეთია კოალიციის დასკვნა, რომელმაც მეხსიერების ბარათი დეტალურად შეისწავლა. ჩვენ მოგვაწოდეს ჩიპი, რომელზეც აღმოჩნდა ლანჩხუთის რაიონის პოლიციის თანამშრომლის ჩანაწერები, რომლის მიხედვითაც ის თავის პატაკში აღწერს სოფლის მოსახლეობის პოლიტიკურ შეხედულებებს, ვინ ეკუთვნის ოპოზიციას, ვინ არის ხელისუფლების მომხრე. ამ ფაილებში არის მოგროვებული ადამიანების პერსონალური პირადი ინფორმაციები, რას ფიქრობენ ისინი, ვის უჭერენ მხარს, როგორია ხალხის განწყობები, რა იმისთვის საჭირო, რომ ხელისუფლებამ ადამიანების გული კონკრეტულ სოფლებში მოიგოს, ვის აქვს ანტენები და ჩვენ გადავამოწმეთ და ძალიან ბევრი მასალა ემთხვევა სინამდვილეს. უნდა მივიღოთ ინფორმაცია თუ რა ტიპის საჭირო და ეკისრება მათ, როგორ წავა შემდგომ ქმედება, არა მხოლოდ ადმინისტრაციული, არამედ სისხლის სამართლებრივიც მათ წინააღმდეგ, და ეს უნდა მოხდეს რაც შეიძლება დროულად, იმიტომ რომ წინა საარჩევნო პროცესი უკვე პრაქტიკულად მიმდინარეობს ქვეყანაში და აი ასეთი საქმიანობა, ეს არის პრესინგი მოქალაქეების თავისუფალ არჩევანზე, თავისუფალ აზროვნებაზე.